ბიძინა ივანიშვილი სიმხრია. Практика საქართველოს პატრიოტების წევრი ირმა ინაშვილი რუსთავის მეხუთე ქალთა სპეციალურ პენიტენციურ დაწესებულებაში იმყოფებოდა, სადაც მსჯავრდებულები თიასირაძე და თამარ ტალიკაძე მათი პირობებისა და მდგომარეობის მონიტორინგის მიზნით მოინახულა. ირმა ინაშვილის თქმით, თამარ ტალიკაძეს თავად მსჯავრდებულის წერილის საფუძველზე შეხვდა. თიასირაძე კი საკუთარი სურვილით მოინახულა და მათი მდგომარეობის შესახებ პირადად მიიღო ინფორმაცია. დეპუტატის განცხადებით, მისთვის გაუგებარია შეწყალების კომისიის პოზიცია თიასირაძის საქმესთან დაკავშირებით და მისი შეწყალების თაობაზე პრეზიდენტს განგებოთ მიმართავს. დიდი იმედი მაქვს, რომ პრეზიდენტი გაისისხორცებს ამ მიმართვას და კარგად გაიაზრებს იმას, რომ ოთხი შვილის დედა სპორტსმენი ქალბატონი უნდა გათავისუფლდეს. დღეს ჩვენ უგულავას ვხედავთ თავისუფლებაში და გვეუბნევიან, რომ მალე ვანო მერაბიშვილს გაათავისუფლებენ. სააკაშვილი ქვეყნიდან გააქციეს და გააპარეს, მიაყოლეს ადეიშვილი, არავის პასუხი არ უგია და უბრალოდ აუხსნელია და სამარცხვინოა, რომ თეასირაძე იყოს პატიმარი და თავისუფლებაში იყვნენ უგულავები და ასე შემდეგ. ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების კათედრის დეპარტამენტის დაარსებიდან 25 წლი